არაფერი იჭი და გაიჟა კამერას ჩათული ყოჩა გადიყავი არ შეგეშინდეს ყველაფერი იქნება მაგრად როგორც წავალ და შენ წამოდი ნენელიერე აჰა დაჭი წავალ ასიბა გადიდე კამერა მათხოვე. ცოტა.
მე დაბლა რო ჩავიდე. რო შენ რომ ვარ პატარა. ჰა? აქ თო ვერ ვაკეთებ მე ვიგილებს. არა, აი დავაკეთებ. დააბაჭალა და არა შეიძლება. შეატრიალე კამერები გადაიახლება. Thank you.